მოგესალმებით, ჩვენ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პროექტს, ჩვენს ტელეგაკვეთილებს. Დღეს ისე ორშაბათი არის 10 საათი და შევხვდით ჩვენ მეხუთე კლასელებო და ვაგრძელებთ ჩვენს თემებს, ჩვენს კუთხეებს, საქართველოს გაცნობას და ჩვენ შემდეგი კუთხე რომელიც არის, რომელიც გვაქვს, ჩვენ დავამთავრეთ წინა გაკვეთილზე სვანეთი, შევკარით ერთიანი პროექტი, გავაკეთეთ დავალებები და ამოვწურეთ მოკლედ სვანეთის თემა. Ახლა გადავდივართ შემდეგ კუთხეზე, შემდეგ გაკვეთილზე და გამოვედით ისე როგორც ხედავთ სტუდიიდან ისე და მე ამჯერად მოგესალმებით აჭარული ეზოდან, აჭარული სახლი სახას ხედავთ ჩემს უკან ფონად და ჩვენ როგორც მივხვდით ჩვენი შემდეგი კუთხე, ჩვენი უკანასკნელი კუთხე, რომელთაც დავამსრულებთ პირველ ამ თქვენ სასწავლო წელს ჩვენ საქართველოში, თქვენს მეხუთე კლასს და შემდგომში მეექვსე კლასში თქვენ კიდევ შევხვდები, გააგრძელებთ სხვა კუთხეებს, ამით არ დამთავრდება ჩვენი გაკვეთილები. Მოკლედ ჩვენი ბოლო კუთხე, ბოლო თემა, დიდი თემა არის აჭარა და მოდი შევიტყოთ, ხო, გავიაროთ დღევანდელ გაკვეთილებში, დავიწყოთ რა არის აჭარა, რითი არის ის გამორჩეული სხვა კუთხეებისგან, რა ხდება ისეთი აქ, რაც სხვაგან არ ხდება და ასე შემდეგ. Მოკლედ პირველი პატარა თემა, ხო, ჩვენ გვაქვს დიდი თემები, რომელსაც კუთხეები წარმოადგენს და ჩვენ ასევე გვაქვს ხოლმე პატარ-პატარა თემები, რომელიც თითო გაკვეთილში გვაქვს დაყოფილი და პირველი თემა ესეთი შევარჩი მე, რომ რადგანაც ჩემი აზრით რითაც ყველაზე გამორჩეული არის აჭარა, ეს არის ის, რომ მიუხედავად თავისი პატარა ზომისა და სივიწროვისა, არ არის აქ დიდი ტერიტორიები, აჭარას გააჩნია მთაც და ზღვაც. აქ ხვდება სამთო კურორტებიც და აქ ხვდება საზღვაო კურორტებიც, რაც არის ჩემი აზრით აჭარის ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა, გამორჩეულობა და მოდი ვისაუბროთ ამ მხრივ აჭარის მთიან კურორტებზე, მთებზე, ზღვაზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აჭარა წარმოუდგენელია ალბათ ყველასთვის ზღვის გარეშე, მის დედაქალაქზე, მის ცენტრზე, ბათუმზე. მაგრამ სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ჩვენ ამ ზღვებზე და ზღვაზე და მთებზე, კურორტებზე, რომელიც იქ მდებარეობს, აუცილებლად ვთქვათ, პირველ რიგში მე ბევრჯერ მითქვამს, რომ როდესაც კუთხეზე გადავდივართ ახალზე, პირველ რიგში გავიგოთ სად არის ეს კუთხე, სად მდებარეობს, როგორ უნდა მივიდეთ იქ და რუკაზე როგორ უნდა ვიპოვოთ, ხო? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ რუკაზე კარგად ვახდენდეთ ორიენტაციას, ხო? სად რომელი კუთხე, ქალაქი იქნება თუ სხვა გეოგრაფიული მდებარეობა, სად არის რუკაზე, იმიტომ რომ რუკით მივაგნოთ ადვილად. მოდი აჭარას ვთქვათ პირველ რიგში, რომელი კუთხეები ესაზღვრება. აჭარა მდებარეობს პირველ რიგში ვთქვათ, რომ დასავლეთ საქართველოში, ხო? იმიტომ რომ საქართველო მაინც იყოფა უფრო ესეთ ზოგად დაყოფა დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს. დასავლეთ საქართველოში, უფრო ზუსტებით უნდა სამხრეთ დასავლეთ ნაწილში და მას ესაზღვრებიან გურია ესაზღვრება ჩრდილოეთიდან, ესაზღვრება სამხრეთიდან სხვა სახელმწიფო, თურქეთის სახელმწიფო, იმიტომ რომ აჭარასთან გადის სახელმწიფო საზღვარი საქართველოსი და უკვე აჭარიდან გადავდივართ თურქეთში, ხოლო აღმოსავლეთიდან ესაზღვრება სამცხე, ჯავახეთი. ახლა გადავიდეთ უშუალოდ აჭარის მრავალფეროვნებაზე და იმ განსხვავებებზე და იმ სილამაზეზე, რაც ეგ ხდება და რაც გამოარჩევს, რაზეც ვისაუბრეთ. ეს არის პირველ რიგში მთები და ზღვა, ხო? იმიტომ რომ ბევრი ასეთ კუთხეს ზოგადად ვერ ნახავთ, სადაც ორივე ხდება, ზღვაც და მთაც, და აჭარა ამით არის გამორჩეული და გარდა იმისა, რომ სიტყვაზე, ხო, ვთქვათ, ზაფხულში შეგვიძლია დავისვენოთ როგორც საზღვაო კურორტებზე, ასევე მთის კურორტებზე, ასევე აჭარაში ჩვენ მე ცოტა მოგვიანებით გეტყვით, არსებობს სამთო-სათხილამურო კურორტი, სადაც შეგიძლიათ ვთქვათ ზამთარში ჩახვიდეთ და ისრიალოთ. ანუ აჭარაც არის კუთხე, სადაც არამხოლოდ ზაფხულში შეგიძლიათ დაისვენოთ და გაატაროთ დრო, არამედ ზამთარშიც. ორივე განსხვავებული ტიპის დასვენება ხდება ჩვენ აქ. პირველი ესეთი კითხვა დავალებასავით, პატარა კითხვა დავალებასავით მოგცეთ, რომ დახედოთ რუკას და რუკას თქვენ ნახავთ ახლა გამოჩნდება ეკრანზე და ასევე თქვენი წიგნის გამოყენებით და სადაც თქვენ გაქვთ რუკა, დახედოთ და მითხრათ მაგალითად საქართველოს დედაქალაქიდან, სიტყვაზე, თბილისიდან, როგორ მივდივართ
აჭარამდე და რომელ კუთხეებს გავივლით, უბრალოდ დახაც გაიაროთ თქვენს გზა რო გადაატაროთ, ნახოთ თქვენს რუკებზე და რუკაზე რომელსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე და მითხრათ ჩამოთვალოთ უბრალოდ რა კუთხეებს გავივლით აჭარამდე, უბრალოდ რომ ჩამოიწეროთ და ნახოთ. მეორე კითხვა იქნება ესეთი, რომ მოდი ეგეთ რამეზე რომ ვიფიქროთ, რომ როგორ შეიძლება რა დადებითი აქვს, ანუ რა სარგებელი მოაქვს, ან რატომ არის კარგი ზოგადად, რომ ერთ კუთხეში ჩვენ გვხვდება ზღვაც და მთაც, ანუ რომ ჩამოწეროთ, ან ჩამოთვალოთ უბრალოდ ზეპირად, როგორც თქვენ გინდათ, აი ეს დადებითი თვისებები და დადებითი ფაქტორები პროფესორეთ არგუმენტები იმისა, რატომ არის კარგი ზოგადად, რომ აი თქვა ერთ კუთხეში შეიძლება ჩვენ შევხვდეთ ორივეს. კარგი, მოდი ახლა უშუალოდ გადავიდეთ და უფრო დეტალურად განვიხილოთ ის კურორტები, ის ადგილები, რომელიც გვხვდება აჭარაში და თით დავიწყებთ მთიანი აჭარით, რომელიც ძალიან ლამაზი არის თავისი და განსხვავებულია ისე ვიგივე თქვა თიანი რეგიონებისგან, რომელიც მდებარეობს საქართველოში, მაგალითად სვანეთზე ვილაპარაკეთ და ძალიან განსხვავებულია რა. სვანეთში ვთქვათ კოშკები გვხვდება და უფრო მკაცრი ბუნება, უფრო მაღალი მთები. ასეთი არ გვხვდება მართალია აჭარაში, მაგრამ მაინც ძალიან განსხვავებული და ძალიან ლამაზი არის თავისებური, სრულიად სხვა ტიპის არის აქ, როგორც ბუნება, ასევე სახლები და ძალიან ლამაზია, როდესაც მოდიხარ, აი ეს თებზე შეფენილი პატარ-პატარა სახლები, რომელიც თავისებურია, განსხვავდება და ნაწილობრივ გურიაში გვხვდება, მსგავსი ტიპის გურიის მთიან რეგიონებში, ჩვენ როდესაც მე-6 კლასში გავივლით, იქაც ვნახავთ, გვხვდება მსგავსი ტიპის სახლები და ძალიან ლამაზად არის შეფენილი და ულამაზესი არის როგორც ზამთარში, ასევე ზაფხულში და ერთ-ერთი გამორჩეული სოფელი მე ვიტყოდი არის ბეშუმი. არის ეს რა თქმა უნდა ჩემი პირადი აზრია, იმიტომ რომ როდესაც მივედი, მოვხვდი პირველად, ძალიან ლამაზი იყო და ძალიან ხშირია ნისლიანი არის ხოლმე და მთას ზოგადად ნისლი ძალიან უხდება, არ ვიცი ხა რამდენად ყოფილხართ და მე ჩემი გამოცდილებიდან ყოველთვის ძალიან მიყვარს ეს, როცა მთაში ვარ ხოლმე და იქ ნისლია ხოლმე და ბეშუმში როცა მოვხვდი პირველად, აი ესეთი ნისლიანი ამინდი იყო, ნახევრად ნისლიანი და ეს ბუნება, ულამაზესი მთები და ეს სახლები, რომელიც გაფენილი არის ამ მთებზე და ეს ნისლი მართლა რაღაცა ის იყო, რა ქვია, სიზმარივით იყო და ძალიან მომწონს, ამიტომ მე გამოვარჩევდი თიანი სოფლებიდან, ულამაზესი სხვა სოფლებიც არსებობს აჭარაში, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე ეს ახლა ჩემი პირადი მოსაზრება გამოვთქვი. ბეშუმთან არის ძალიან ახლოს მთაში, თუ კი ვსაუბრობ და თუ კი ზაფხულში მოვხვდებით მთიან აჭარაში, აუცილებლად მოვინახულოთ მწვანე ტბა, თუ კი მოვხვდებით ბეშუმში ან ზოგადად მთიან აჭარაში, ულამაზესი ტბა არის და აუცილებლად მე გირჩევთ, რომ ნახოთ, აუცილებლად სანახავი არის. გარდა ამისა მე გითხარით, რომ ზაფხულის გარდა აქ ზამთარში შეგიძლია ჩამოსვლა, აჭარას გააჩნია ახალი, შედარებით ახალი, სხვა სამთო-სათხილამურო კურორტებთან ბისგან განსხვავებით, ახალი სამთო-სათხილამურო კურორტი, გოდერძის კურორტი, რომელიც მდებარეობს გოდერძის უხელტეხილთან. ულამაზესი კურორტი არის და თოვლი ჩერდება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, თქვათ აღმოსავლეთ საქართველოს ან სამცხის კურორტებისგან განსხვავებით და მე გირჩევდით, რომ აუცილებლად ვისაც სრიალი ყვარს და პირველ რიგში მე ძალიან მიხარია, რომ ადგილობრივებისთვის გაჩნდა ეს შესაძლებლობა, რომ ისრიალონ და აჭარის მოსახლეობა ახერხებს, რომ მოკლედ აი ავიდეს და ისრიალოს. მე მქონდა ბედნიერება შეხათოშორის, რომ აი წელს პირველად ყოფილიყავი გოდერძის უღელტეხილზე და მესრიალა იქ და აი ეს ლამაზი ხოხები დგას აქ ზამთარში, სუსხანაირია ზამთარში, ისინი არ გამოიყენება ძირითადად, მას წყემსები გამოიყენებენ პირუტყვისთვის ზაფხულობით და ზამთარში ძალიან ეს თოვლში ჩაფლული არის და ერთმანეთისგან მოშორებული არის და აი შეფენილი არის მთებზე და მართლა ძალიან ლამაზი არის. ეს რაც შეეხება
თაც გადავიდეთ ნელა აჭარაზე როგორც საზღვაო კუთხეზე და საზღვაო მის საზღვაო კურორტებზე აჭარა არის თუ კი ვისაუბრებთ საქართველოს პერსპექტივიდან ანუ მთელი საქართველოს მთავარი საზღვაო რეგიონი სადაც უმეტესობა ადამიანის შადის ზაფხულობით და ისვენ არა მარტო ზაფხულობით რა თქმა უნდა შემოდგომაზეც და გაზაფხულ გვიან გაზაფხულზეც და აქვს ძალიან ბევრი კურორტი არის აჭარაში სადაც ჩადიან და ისვენებენ და ამ კურორტებიდან ალბათ უნდა ჩამოთვალოთ ჩვენ აუცილებლად რომ უყვეთ სამხრეთიდან თქვა სარფი რომელშიც ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ზღვა გვხვდება და ლამაზი არის იმიტომ რომ ნაწილობრივ მთაც გვხვდება აქ და მთა და ზღვის შეხვედრა არის და შეგიძლიათ თქვა სახლი გქონდეთ თქვა იქირაოთ მთაში და მერე ჩამოხვიდეთ და იბანაოთ ზღვაში ასევე თქვა გონიო კვარიათი ხო ბათუმი რომელიცაც აუცილებლად შევხედეთ უფრო ცლად და გეტყვით და უფრო მეტს გეტყვით ბათუმის შესახებ ასევე ციხის ძირი მწვანე კონცხი უამრავი ადგილია სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩახვიდეთ დაისვენოთ კარგად იბანაოთ ზღვაში და აუცილებლად როცა ბათუმზე საუბრობთ მე ვიტყოდი აუცილებლად გამოვარჩევდი ბათუმის ბოტანიკურ ბაღსაც სადაც თუ კი ბათუმს ეწვევით აუცილებლად უნდა მიხვიდეთ და ბოტანიკური ბაღი სადაც მდებარეობს არის თავმოყრილი ულამაზესი მცენარეები ხეები და იქ სეირნობა არის ძალიან სასიამოვნო აუცილებლად თუ ბათუმში მოხვდებით აუცილებლად ესტუმრეთ მოკლედ ბათუმის ბოტანიკურ ბაღსაც და ბათუმის ბოტანიკური ბაღიდან მინდა მე შემდეგი კითხვა დავალება მოგცეთ და ნელა ჩვენ უკვე დავასრულოთ პირველი თემა პირველი გაკვეთილი და შემაჯამებელი დავალება და გაკვეთილებს მოგცემთ პირველი კითხვა იქნებოდა შემდეგი რომ რატომ არის საერთოდ საჭირო ბოტანიკური ბაღები რა დანიშნულება აქვს მათ რომ ნახოთ თქვენ ინფორმაცია თქვა ბათუმის ბოტანიკურ ბაღზე ან თუ სხვადასხვა ლიტერატურის ან ინტერნეტის საშუალებით თქვენ სხვა ბოტანიკურ ბაღებსაც ნახავთ როგორც საქართველოში ისე მის გარეთ რომ მითხრათ რა არის მისი დანიშნულება და რა სარგებლობას გვაძლევს ზოგადად ჩვენ ადამიანებს ან ბუნებას ან ქვეყანას ან ხო ხალხს და ჩამოწეროთ ან ჩამოთვალოთ ის არგუმენტები ისევ და ისევ რომელიც თქვა თქვენ გეკნებათ და ლოგიკურად აუცილებლად გამყარეთ და არ დაგავიწყდეთ მე ძალიან გამიხარდებოდა რომ ეს დავალებები ჩვენ როგორც წინა გაკვეთილებზე გითხარით აუცილებლად რომ ამიტვირთოთ ან ჩემს პირად მეილზე რომელიც თქვენ ნახეთ ახლაც ნახავთ ეკრანზე და ასევე ჩვენი ტელესკოლის Facebook გვერდზე სადაც თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ და თქვენი ნამუშევრები რომელსაც სურათებს გადაუღებთ აგვიტვირთოთ. მეორე დავალება ცოტა უფრო შედარებით რთული დავალება იქნება. მოდი ესეთი დავალება გავაკეთოთ რომ ჩვენ გავაკეთოთ ტური ბათუმიდან ვარძიაში. ესეთი ტურისტული მარშრუტი შევადგინოთ რომელზეც წავიყვანთ ვიღაც ტურის ადგილობრივს ან უცხოელს და ვაჩვენებთ აი ნაწილს თქვა რაღაც ადგილებს რომელსაც თქვენ შეარჩევთ თქვენ ხართ სრულიად თავისუფლები რას არჩევთ რა უნდა ანახოთ თქვენს ტურისტს თქვენს თანამგზავრს და აუცილებლად რუკაზეც აღნიშნეთ ის ადგილები რუკის მიხედვით უბრალოდ აღნიშნეთ ის ადგილები რომლებსაც გაივლით გვითხარით ასევე რატომ ირჩევთ ამა თუ იმ ადგილს და ასევე მაინტერესებს რომელ უღელტეხილს გავივლით როდესაც ჩვენ უნდა გადავიდეთ ვარძიაში იმიტომ რომ ვარძია ეს არის სხვა კუთხე და ასევე ეს უნდა ვთქვათ რომ რომელ კუთხეში გადავდივართ ანუ ჩვენ ამ ტურს როცა გავივლით აუცილებლად უნდა ვთქვათ შემდეგი რამე ერთი რომ რომელ კუთხეებს გავივლით ხო აი ამ გზაზე და მეორე ვთქვათ რომელი უღელტეხილის გადავლა მოგვიწევს ასევე და გარდა ამისა რა თქმა უნდა ჩამოვწეროთ ის ადგილები რომელსაც ნახავთ და რომელიც უნდა ნახოთ ჩვენს თანამგზავრს და აუცილებლად დავამატოთ რომ რატომ ვნახულობთ ამ ადგილებს. ამით მე დაგემშვიდობებით ჩვენ შევხვდებით მომავალ შაბათს მე ველოდები ისევ და ისევ თქვენს დავალებებს და აუცილებლად არ დამშვიდობების წინ მე გეტყვით რომ არ დაგავიწყდეთ იმ რჩევების გათვალისწინება რომელსაც ჩვენ ყოველას გვაძლევენ ჩვენი ექიმები და სპეციალისტები. გემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ შაბათს. ნახვამდის.